ხნის წინ შევიძინეთ კონტაქტო პლანეტარული სკანერის ეს საერთი ფორმატის და ამან ძალიან წინ წაწია ჩვენი საქმიანობა, იმიტომ რომ ერთი ფორმატი გვაძლევს დიდი ფორმატის საშუალებრივი დოკუმენტების სკანირებას და თან ამავე დროს არის უკონტაქტო. ეს რას ნიშნავს? რაც არმა დაზიანებული იყოს ეგზემპლარი, ჩვენ მას უკონტაქტოდ ვაციფრებთ და არ ვაზიანებთ ორიგინალს. ასეთი სკანერი ჩვენ თავდაპირველად შევიძლიეთ ერთი და დავიწყეთ ეროვნული ბიბლიოთეკის ძირითად კორპუსში სკანირება და ცოტა მოგვიანებით შევიძლიეთ მეორე ასეთი და დავდგით ეროვნული ბიბლიოთეკის მეხუთე კორპუსში ყოფილ წიგნის პალატაში, სადაც არის დაცული ეს პლაკატის და ეს სტამპის ფონდი. ციფრდება როგორც პლაკატები, ასევე აფიშები. საბოლოოდ ჩვენ გეგმავთ სრული ფონდის გაციფრებას 9-დან. ეს ძალიან კარგია მკითხველისთვის, ვინაიდან მას ჯერ ერთი რო სახლიდან გაუსვლად შეუძლია ამ ეგზემპლარების დათვალიერება და თან რაც თავია ორიგინალი არ ზიანდება, იმიტომ რომ პლაკატები არის ძალიან დიდი. მკითხოს უნდა გადმოუღოს საცავის თანამშრომელმა, ის შეიძლება დაზიანდეს გადაშლის დროს. ელექტრონულ ფორმატში გროვთ მოსახერხებელი ამ კითხველისთვისაც და ბიბლიოთეკისთვის. ფაქტურ დამუშავებას არ უკეთებთ, ეს ჩვენი ასე ვთქვათ სტანდარტია, რომ მომხმარებელს შევთავაზოთ ის რეალურად რაც ჩვენ გვაქვს, ოღონდ ელექტრონულ ფორმატში. მოსახერხებელია თავისთავად მოსახმარად, იმიტომ რომ არ იზიანდება ორიგინალი, თან შეუძლია მომხმარებელს ზუმი, გადმოწერა და ასე შემდეგ. ეროვნული ბიბლიოთეკის ციფრული ბიბლიოთეკა ივერიელში თავსდება ეს ყველაფერი და ნებისმიერ მომხმარებელს შეუძლია ნახოს ჩვენ გვაქვს შიდა მომხმარების ქსელშიც ნაწილი დოკუმენტებისა, რომელსაც ეხება საავტორო უფლებები და ასე შემდეგ. მაგრამ პლაკატის და ეს სტამპის ფონდს, ჩვენს ფონდს ეს არ ეხება, პლაკატები ხელმისაწვდომია ხოლმეა ყველასთვის. 400 პლაკატია ოპერატორული. აქედან ქრონოლოგიურად ყველაზე ძველი, რომელიც ყველაზე ძველი პლაკატი არის 1931 წლის ქართული პლაკატი და რამელა მიყვებით ქრონოლოგიურად. ჯერჯერობით რაც განთავსებულია, ეს არის კომუნისტური პერიოდის პლაკატები, მაშინდელი დროისთვის ძალიან აქტუალური, მაგრამ დღევანდელ დღეს ძალიან ბევრზე გაგეგმებათ, მაგალითად არ ჩამოეკიდოთ მანქანას, დაუთმეთ ავტომობილის გზა და ასე შემდეგ. ძალიან საინტერესოა თავისთავად დღევანდელი მომხმარებლისთვის, მაგრამ მაშინ ეს იყო აგიტაციური პროპაგანდისტული პლაკატები, როგორც შრომის, კოლმეურნეობის, მუშაკებისთვის, ასევე იგი თქვათ მოქალაქეების წესების დაცვის, ხანძრის საწინააღმდეგო წესების დაცვის და ასე შემდეგ. მას უკეთდება დეტალური ბიბლიოგრაფიული აღწერილობა, ავტორის მიხედვით შესაძლებელია ძიება პლაკატების შემთხვევაში გამოცემის მიხედვით, ასევე აფიშებს ყველა მონაწილე აღიწერება, შემკვეთი რა შეეხება ეს აფიშა, რომელი ნაწარმოებია და დეტალური ბიბლიოგრაფიული აღწერილობა წარმოდგენილია ყველა ატექტურ ეგზემპლარში. რა თქმა უნდა, სახელმწიფო იყო ძირითად შემკვეთი, ან თქვათ, სადაც იმართებოდა ესა თუ ის ღონისძიება. მინდა ყველას მიმართოთ ხოვნით, რომ როდესაც ჩვენს მასალებს გამოიყენებენ, მიუთით წარ. ჩვენი მასალების გამოყენება შეიძლება თავისუფლად. ერთი თხოვნა გვაქვს, მიუთით წარო ხუნების სახით, საიდანაც გაქვთ ეს მასალები აღებული. მეტი არაფერი. ეს მასალები ვრცელდება გაცილებით უფრო ეფექტურად, ვიდრე ვთქვათ ინფორმაციაში, რა ფორმატში წინ მინახება, რომ წარმოიდგინოთ ერთი მასალა, რომელიც უნდა გამოიწეროს ერთმა მკითხველმა, რაღაც რა უნდა აქვათვალიეროს და შემდეგ და შემდეგ მაქსიმუმ შეიძლება 5 ადამიანი თუ გამოიწეროს ამას, მასალაც დაზიანდება, ამ შემთხვევაში 1000 ადამიანი ვთქვათ გაეცნობა იმ ვიზუალურ ხელოვნებას, რომელიც შეიძლება პლაკატები მხოლოდ პროპაგანდის ნაწილს არასახავდნენ, ასახავდნენ იმ ტენდენციებსაც, რა ტენდენციებიც მაშინ ვთქვათ თუნდაც მხატვრობაში, ამ ვთქვათ თუნდაც ზოგადად ლოზუნგების ვთქვათ ხელოვნებაში იყო. ძალიან საინტერესოა დაგვირვება ზოგადად აი პლაკატების გენეზისისა, როგორ მოდის ეს ყველაფერი ვთქვათ 19 საუკუნის მიწურიდან, რა ხდება 20 საუკუნეში, რა ენით მეტყველებს უკვე საბჭოთა პერიოდის პლაკატი, როგორია ვთქვათ უკვე დამოუკიდებელი საქართველოს პლაკატის ენა, რა მესიჯებს თავაზობდნენ ვთქვათ თუნდაც აი მომდევნო შემთხვევაში მოლეკულების სხვადასხვა
იცლება თუ არა ეს ენა, ესეც მნიშვნელოვანი რიგ შემთხვევაში თქვა შეიძლება თქვა ნახოთ იდენტური მესიჯები თქვა აი ამ პოლიტიკურ პლაკატებში და სხვადასხვა პერიოდში პლაკატების ფონდი სადაც დამოკიდებულია ეს მასალები. ბუნებრივია ნაწილი პლაკატებისა შემოდის დღესაც სამთან ოჯახები ბავარაგებენ ამით სოციალურ მოაჩვენებლად პარტიის მაგალითად სახალხო ფრონტის შემთხვევით შემონახულ თქვათ საარჩევნო პროგრამაციას პლაკატის კლასებს და შემდეგ და შემდეგ ერთად ბუნებრივია სამშობლო ფონდი არის მოთხოვნილი პლაკატის ტესტების განყოფილებაში. და შესაბამისად თქვა იქიდან ხდება მათი გაცხრება და თვალსაზრისით ჩვენ პარლამენტიდარი კოალიციებს. მე-19 საუკუნის იყო ამუნარიდები გაზეთებიდან, რომელსაც შეიძლება თქვა აი პლაკატის სახე მისცემოდა, ამ მთელი გვერდი უჭირა თქვა გაზეთის და არის თქვა რომელიმე მაშინდელი სიტყვაზე ვამბობ კაფის ეთვარი დუქანის ამას შემდეგ და ასე შემდეგ რეკლამა, რომელსაც ძალიან საინტერესო ხასიათი აქვს ფოტოშოპს. და ამიტომ პროდუქტს მოხდება. ამის გაცხრება მიმდინარეობს. კრიანა თითქმის გაცხრებული იყო პოლიტიკური ისტორია ამ პლაკატებისა, არჩევნების თვალსაზრისით და საბჭოთა პლაკატების რაღაც ნაწილი გაცხრებული იყო, თუმცა წინ გვაქვს კოლოსალური სამუშაო. გეგმავთ, რომ აი წლის ბოლოს დავასრულოთ.